მოგესალმები, რუსუდან. მე მგონი პირველი ჩართვა არის ამ ღირსშესანიშნავი დღის შემდეგ ჩემთვის. მივიმოცავ ჩვენს თანამოქალაქეებს ყველას, ვისაც უხარია, გვიხარია ეს დღე. ასევე მინდა მიულოცო, ბარბაროსა არის დღეს და ყველაფერი საუკეთესო ჯანმრთელობა მარაკაუსულო ამ მნიშვნელოვან ფაქტთან ერთად ჩემი დაბედებაც ეთერებში. ასევე რა თქმა უნდა ვთქვა, რომ ეს არის მნიშვნელოვანი მორიგი მოვლენა, ჩვენი ისტორიული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელმაც ერთი თავი ჩვენ ისტორიაში დახურა. დიდ უნამუსობად მიმაჩნია ეხა ამის ჩაწერა კიდე ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება, მომწონს თუ არ მომწონს, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. არის წარმავალი ინსტიტუტი. ეხა რო თქვა, რომ საქართველოს ევროპული არჩევანი, რომელიც დასაბამს იღებს აიეტის დროიდან, ხვდებით თქვენ, და იმ დროიდან ყველა მეფის თუ საზოგადო მოღვაწის არსებობის, საქმიანობის, ბრძოლის, მსხვერპლის ხარჯზე არის აქამდე მოტანილი და ამაში ჩამოთვლა, რომ დავიწყო, უბრალოდ ვერ დავასრულებთ, იმდენი ხალხი არის აქ მოსახსენებელი. ხა ქაქუცაზე ვილაპარაკეთ ამას წინათ, აქეთ აგერ მერაბკოსტავას გამოსვლა გამახსენდა ახლა, რომ ამბობს, რომ ჩვენი პარტიის პროგრამაში უნდა იყოს, რომ თბილისში უნდა გავხსნათ საკონსულოებიო და ამეტირა. ანუ ხალხი არის, რომელმაც ამაზე ძალიან ათასობით ადამიანი სიცოცხლე დადო ამის გულისთვის. ეხა და ვინ არის ამასთან შედარებით ვიღაცა, ვინც დღეს რაღაცა პოლიტიკურ თანამდებობაზე არის? ეგ არის სისულელე, უბრალოდ არის რაღაცა პატარა პარტიკულარისტული თავისი მინიმალური წვლილი, მაინც რომელსაც ხელისუფლება ალბათ გაასმაგებს, საარჩევნოდ გამოიყენებს და რამდენად წარმატებული იქნება ხელისუფლების ეს პროპაგანდა, რადგან ხელისუფლება ახლა ამბობს, რომ ჩვენ ღირსებით შევედით, არა ცალფეხზე დგომით, არამედ ჩვენი პირობებით, ჩვენ ღირსებით მოვიპოვეთ სტატუსი და არის ეს ჩვენი გამარჯვება. და როგორ შეიძლება ამ პროპაგანდას ოპოზიციამ საკუთარი დღის წესრიგი დაუპირისპიროს? ჩვენ უნდა დავიწყოთ იქიდან, რომ რასაც ვამბობთ, სწორედ ეს არის ამის გააზრება, რომ ის, რასაც გადაშლით თქვენ საქართველოს ისტორიის წიგნებიდან, ამას არ შეიძლება რომ დაუპირისპირო რომელიმე ქართველი ჩინოვნიკი დღეს. ანუ ესენი გვეუბნებიან, რომელიღაცა ირაკლი ზარქუამ გააკეთა ვისი საქმე, რა ვიცი, 100,000 ქართველი მოწამის საქმე? ნუ ეხლა რა არის ეხლა ეგ? ანუ რას ვადარებთ ერთმანეთს? რამზე ვლაპარაკობთ საერთოდ? და მეორე, არ დაგვავიწყდეს, რომ თავარი რუსული საქმე საქართველოში არ არის არც დროშით, არ კეთდება არც საუბრით, არც რუბლით. თავარი რუსული საქმე კეთდება იდეოლოგიურად. ეხა ეს იდეოლოგიური საქმე რა არის? თუ ჩვენ დავიჯერებთ, რომ ჩვენ შეგვიძლია გამარჯვება, ჩვენ შეგვიძლია შედეგის დადება და ჩვენ შეგვიძლია დამოუკიდებელი სუვერენული დიდარი სახელმწიფოს აშენება, ჩვენ ვერასოდეს რუსულ კოლონიურ საზღვრებში ვეღარ აღმოჩნდებით დათრგუნულები, დაჩაჩანაკებულები და გაუბედურებულები. აქ მთავარი გამარჯვება არის იმ სულისკვეთებაში, რომელიც სტატუსიდან უნდა გამოვიტანოთ, რომ ჩვენ გავაკეთეთ ეს. ყველა იმ ადამიანმა გააკეთა, რომელიც 7-8 მარტს სახლში არიჯდა და რუსთაველზე მივიდა თავის ბავშვებთან და მეუღლეებთან ერთად და უვარდებოდა იქ სპეცდანიშნულების რაზმს. ყველამ ჩვენ გავაკეთეთ, ვინც ეს კანდიდატის განაცხადი საერთოდ ირაკლი კოპაღიძეს შეატანინა, მე გაგახსენებ, ამოიღეთ კადრები. დღეს ყველა ტელევიზია მოუნდა ამოიღოს ეს კადრები. იმიტომ კი არ უნდა ამოიღოს ეს კადრები და არა დამამთავრებინეთ. იმიტომ არ უნდა ამოიღოს ეს კადრები, რომ ვიღაცას ვუთხათ, რომ შენ არ გააკეთე. იმიტომ რომ რუსულ იმპერიალიზმს ჩვენ ვაჯობებთ მარტო ერთადერთი გაგებით, რომ ჩვენ შეგვიძლია გავიმარჯვოთ და რომ ამ შედეგს დებთ ჩვენ, რომ ჩვენ რომ გამოვალთ რუსთაველზე, ჩვენ ამ შედეგს დავდებთ ყველა ჯერზე. ეს აზროვნება იმარჯვებს და ქართული ოცნება რუსულ საქმეს იმიტომ აკეთებს, რომ მას არავითარ შემთხვევაში ეს აზროვნება არ უნდა. იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიქნებით ჩმორები, დაჩაჩანაკებულები და არაფრის გამკეთებულები, ისინი ხელისუფლებაში დარჩებიან. და თუ ჩვენ ვიქნებით იმ ხალხის ჩამომავალი, ვისაც ძნელო ყოველთვის გაქონდა ბოლოში, ვინ ყოველთვის იმარჯვებდა და ანტუ ხალიძის ერი არის ეს, ხვდები თქვენ? და თქვენ მეუბნებით, რომ ზარქუამ გააკეთა ეს საქმე, არ შეიძლება ამ არგუმენტის მიღება. როგორ უნდა დაიდოს ეს შედეგი? ანტუ ხალიძის ერი
როგორ ხედავთ ამ პროცესს? აი ნახეთ, ახლა შემდეგი ეტაპი მოლაპარაკების ეტაპზე გადასვლა და როცა ამ თემაზე ვსაუბრობთ, ამ დღეების განმავლობაში პოლიტიკოსებისგან მომისმენია მოსაზრება, რომ არანაირი პერსპექტივა არ შეიძლება დავინახოთ ოცნების პირობებში იმ ცხრა პირობის შესრულებისა და ჩვენი პრიორიტეტი იქნება არჩევნებზე ხელისუფლების შეცვლა. ეს პერიოდი ემთხვევა საარჩევნო პროცესსაც. როგორ წარმოგიდგენიათ მაშინ თქვენ თუ ფიქრობთ ასე? რაღაცნაირად მე მახსენდება მაშინ, როდესაც სტატუსთან დაკავშირებით პერსპექტივა გაჩნდა, მაშინაც ასეთ მოსაზრებებს ვისმენდი, რომ არჩევნების გარეშე ოცნების პირობებში სტატუსი არ შეიძლება ჰქონდეს. ახლაც რაღაცნაირად, არ ვიცი, ასეთი შთაბეჭდილება რჩება, რომ ისინი ვერ ხედავენ რაიმე პერსპექტივას ოცნების პირობებში ამ პირობების შესრულების და ამბობენ, რომ უპირველესად არჩევნებზე უნდა შევცვალოთ ხელისუფლება და შემდეგი ნაბიჯები ევროინტეგრაციის პროცესში. აი როგორ ფიქრობთ ოპოზიციის დღის წესრიგი რა უნდა იყოს საარჩევნო პროცესთან ერთად ბმაში? მე პირველივე ჯერზე ვთქვი და სულ ამას ვამბობ. რეფორმა. სტატუსის გადაწყვეტილება კარგად რომ გავიგოთ. ეს არის გასაღები მანქანის გარეშე. აი ვიღაცამ რო გითხრას, რომ აი ხა შენ თქვენ გასაღები აგერ რუსუდან, მაგრამ მანქანა ხო იკითხავ, ეს ისი გასაღებია მანქანის? მანქანა სადა? მანქანა არ არის. აი ამას თუ გააკეთე, აი ამ ხუთ რაღაცას მანქანას მიიღებ. გასაღები კონდეს. რა არის გასაღები? ეს არის შანსი, რომ კონდეს და დაქოქო მანქანა. ეს არის სტატუსი. სტატუსი, აგერ თურქეთს საკანდიდატო სტატუსი აქვს 10 დეკადებია. ხო? ეს ხო ფაქტია. სტატუსი თავისთავად არის აი ეს გასაღები, რომელსაც შენ გაძლევენ, იმიტომ რომ მე ხა უნდა გაატარო რეფორმები, რომ მანქანა მიიღო. ეხა მანქანა რა არის? მანქანა არის ის კეთილდღეობა, ის პროგრამები, ის გრანტები, ის რესურსები, ის უსაფრთხოება, ის დიპლომატიური ქსელები და შესაბამისი არხები, რომელსაც იძლევა ევროკავშირი. ის თავდაცვა, ის სიმშვიდე. ხო ვიცით, ევროკავშირის ფარგლებში ომები არ ხდება, არ მოხდება. ეს ყველაფერი არის ჩვენ პერსპექტივაში თუ ჩვენ რეფორმებს გავატარებთ. ეს რეფორმები უნდა გაატაროს ხელისუფლებამ და იმ პოლიტიკურმა ძალამ ან ძალებმა, რომელსაც ამის თავი აქვს. ქართულ ოცნებას ახლა მე დღეს დავიწყებ, ამაზე რომ დავიწყებ ლაპარაკს, არ არის უბრალოდ საჭირო, იმიტომ რომ თქვენმა მაყურებელმა ქართული ცხოვრება როგორი არის, ჩემზე ძალიან კარგად იცის, იმიტომ რომ ყოველ დღე მინიმუმ საათ ნახევარს ხარჯავს საცობში, თბილისში, ხო? გინდა ტრანსპორტით დადიოდეს და გინდა იმით დადიოდეს მანქანით. და ეს საცობირი სიბრალეა, იმიტომ რომ შესაბამისი სააგენტოს ხელმძღვანელი WhatsApp-ით ელაპარაკება უდიდესი საჯარო იურიდიული პირის ხელმძღვანელო, რომელსაც ქვეყანაში უდიდესი ქალაქსის სატრანსპორტო პოლიტიკა აბარია. ჯერ ესეთი, ესე იგი ღვინის კომპანიებში აქვს ნამუშევარი, ღვინოს გამომარჯოს, მაგრამ ტრანსპორტში რა უნდა ამ ბავაჟ ბატონს? და მერე იმ დღეს თვითონვე გამოაქვეყნა WhatsApp-ის ჩეთით მართავს უწყებას, რომელიც უნდა იმართებოდეს როგორც Mercedes-ის ქარხანა, იმისთვის რომ ამ ქალაქს რაღაცა ეშველოს. და თუ ჩვენ ნებისმიერ ცილს შევხედავთ, გინდა შიერი ბავშვების, გინდა სიღარიბის, გინდა სოციალურად დაუცველი პირების, გინდა ქართული პროდუქციის ექსპორტის, რომელიც ეხლა ძირითადად რუსეთში მიდის, მაგრამ რუსეთშიდან იმდენივე და მეტი რუსული პროდუქტი შემოდის ჩვენ ბაზარზე და აღჭობს ჩვენ ბაზარს. მაშინ მარტივად დავარწმუნებთ ჩვენ ხალხს, რომ რეფორმა უნდა გაატაროს იმ ძალამ, რომელსაც ამ რეფორმის გატარება შეუძლია და სურვილი აქვს. კი ბატონო, აი ახლა მე მინდა გკითხოთ, ხელისუფლება მოქმედებს სიტუაციურად, როგორც რა მომენტში როგორ დაჭირდება, მათი პოზიციონირებაც ასეთია, დასჭირდათ ანტიდასავლური კამპანია აწარმოეს, პირობები არ შეასრულეს, დასჭირდათ პრეზიდენტის იმპიჩმენტი დაიწყეს, მაგრამ შემდეგ ჩააგდეს ეს პროცესი და მოკლედ პრეზიდენტი ვერ გადააყენეს, დასჭირდათ ნიკა გვარამია დაიჭირეს და შემდგომ რომ მოხდა მისი გათავისუფლება. აი არაფრის კეთებით, რაღაც საქმეების სანახევროდ გაფუჭებით და შემდეგ გამოსწორებით ხელისუფლება მივიდა ამ შედეგამდე, მიიღო ის რაც უნდოდა, სტატუსი, რომელსაც საარჩევნოდ სავარაუდოდ კარგად გამოიყენებს. როცა საჭირო
საჭირო გახდა და დაინახეს საზოგადოების განწყობა ევროკავშირის დროშებით ეჭირათ ხალხის ძალის ლიდერ რუსული კანონის ავტორებს. აი რა უნდა ესწავლა ამ პერიოდის განმავლობაში ამ გამოცდილებით ოპოზიციას, რომ იგივე შეცდომები დღესაც არ დაუშვას, რადგან თუ კი ვსაუბრობთ, რომ ხელისუფლებამ შეიძლება არ შეასრულოს ეს პირობები და მოლაპარაკების ეტაპზე ვერ გადავიდეს, ასე ვფიქრობდით, ან უფრო სწორად ოპოზიციის ნაწილი ასე ფიქრობდა სტატუსის წინა პერიოდშიც, თუმცა ეს შედეგი მაინც დადგა. რა უნდა გვესწავლა, ან რა უნდა ესწავლა ოპოზიციას? დიახ, საქმე იმაშია, რომ ჩვენ პარტიას ხალხისთვის აქვს მკვეთრად გამოკვეთილი პოლიტიკა, რომ ჩვენ ვსაუბრობთ მხოლოდ და მხოლოდ საქმეზე და ვითხოვ საქმეს. აი ახლა მიმდინარეობს განხილვა თბილისის საკრებულოში, თბილისის ბიუჯეტის და ჩვენ ვაყენებთ ბავშვთა კვების საკითხს მორიგჯერ. ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და სინამდვილეში ძალიან რეალურია, რომ ის ზედმეტი სისულელე ტაშმანდურის ხარჯები, რომელიც მერიას აქვს, მათ შორის კახიკალაძის პიარის, რომ მოიჭრას თბილისის ყველა საჯარო სკოლაში თბილისის ბიუჯეტით, ჩვენი ამოცანა რა თქმა უნდა არის, რომ მთელი ქვეყნის ფარგლებში მოხდეს ეს, დაიფაროს საჯარო სკოლებში ბავშვთა კვების საკითხი. ეს საკითხი არის, რომელიც არის ტიპიური ჩვეულებრივად მოგვარებული ევროპის კავშირის ყველა ქვეყანაში. ხელფასების მომატება და ფასებთან შესაბამისობა, ხო? დღეს რო ლაპარაკობს ჩვენი ბიზნესი, რომ პრობლემა არის სამუშაო ძალა, არ ხრჩება საქართველოში, მიდის ევროპაში და აღმოსავლეთ ევროპაში. ხელფასები საქართველოში დაბალია. ჩამოუვარდება ბევრად იმ მასშტაბს, რა მასშტაბითაც გარბის ფასები. სახელმწიფომ რაღაცა უნდა გააკეთოს ფასებზე, უამრავი ბერკეტი არის დასავლეთ ევროპული ამასთან მიმართებაში. მინიმალური ხელფასის შემოტანა, რომლის მიხედვითაც ჩვენ შევძლებთ, რომ ყველაზე დაბალი ხელფასები ერთი საფეხურით აუციოთ. შეიძლება რომ ბაღის მასშტაბებზე საქართველოში 500 ლარი კონდეს ხელფასი? ანუ ჩემ კითხვაზე თქვენი პასუხი არის ოპოზიციის აქცენტები. აი მისუნდა სურსათში რომ შეხვალ ხელფასის საჭირო თემებზე? დიახ, ეს ჩვენი დღის წესრიგია. ოპოზიცია დღეს დამოკიდებულია ფულზე რუსუდან. ძალიან კარგად იცის ყველა. სამწუხაროდ ოპოზიცია დღეს მიბმული არა და მამთავრებინე. მიბმულია ფულზე. ჩვენ ვართ პარტია, რომელიც ფულზე მიბმული არა ვართ. ამიტომ მე თავისუფალი ვარ, რომ საკითხებზე ვისაუბრო. და ოპოზიციის უმეტესი ნაწილი მიბმულია ფულზე და დაფინანსებას და შესაბამისად, როცა დაფინანსებას არ ატყობს, ისინი მოკაჩავენ ამ მოლაპარაკეთ თავებს. თვითონ თავის თავს დააბრალონ რა მოუვათ. ჩვენ ამით ვართ მართლები და შესაბამისად ხალხი, რომ ეს საპარლამენტო ოპოზიციაზე საუბრობდით, რადგან პარლამენტზე არიან. ანუ თქვენ ამბობთ, რომ მთლიანად ყველა ფულზე მიბმული ნიშნავს გაყიდულს? არა, დაფინანსებაზე არის დამოკიდებული. გაყიდულს არა. კი ბატონო. ოპოზიცია დამოკიდებული არის დაფინანსებაზე. სამწუხაროდ ქართულ ბიზნესმენებს ჯერ ცნობიერება იშვიათად შემთხვევაში აქვს მისული იქამდე, რომ დაფინანსება როგორც დასავლეთში, იმიტომ კი არ მოგთხოვენ, რომ რაღაც გაუკეთო, იმიტომ მოგთხოვენ, რომ საქმე აკეთო. ესე რა ხდება? აბა რატო არის ოპოზიცია ესე დღეში? თქვენ როგორ გონიათ? იმიტომა, რომ ისინი მუშაობენ კონკრეტული დამფინანსებლების ნებაზე და დამფინანსებას აქვს კონკრეტული ინტერესები. ახლა გიჟები არა, ფილანტროპია არის, კლევებს რო აფინანსებს ვიღაცა, ისე რა ქვია, მილიონიკაკი? რა არის, ქველმოქმედებაში ვართ ახლა? კლევე პოლიტიკური კლევების დაფინანსებით? არა, რა თქმა უნდა. იმიტომ ოპოზიცია ეგე დღეში და თუ ჩვენ ვიქნებით ისე როგორც ჩვენ არავინ არ აკვავს უკან. ეს პრობლემაც არის, მაგრამ ამ დაფინანსებას და მხარდაჭერას ამ პოლიტიკისთვის ხალხი ზამეძებს. და იმიტომ ლაპარაკობთ ესე თავისუფლად სახალხო თემებზე. მადლობა.